Gitti downtown oraya. Downtown. Şu diyatası. O bas tamam şu var böyle var ama atıyor diyor. Evet o. Sen de böyle. Oh oh işte. Sağ ol Metki ya. Downtown Tarot ve ikiler hocam o. Tuzyan karol. Akçe ertik afse bak ayı. Full gamo uşu şey çatırla şey Petri yeriz gamo vatsa biz ta zeriyeti tam kime bulmuş bize gamo uşu o etki da şimdi nara uşu bu son yakası yok lan naram bu temaşı yok bizde çıkartası ya mire ya evet bizde çıkartası etki var dediğiniz Gamar cobat megobrebi mogesalmebit qvelas მოკლედ Facebook-ზე ჯგუფი არსებობს სახელად სტრიამბრუმ წერტილი G, სადაც გაწევრიანებისას მიიღებთ 50 სპინს. მოდით ერთად ვქნათ, ერთად გავწევრიანდეთ. ჯგუფში გაწევრიანებას მიცემთ ამოვარდება. დაფა აქ დაწერთ თქვენს ასაკს მიუჩითებთ. ქვემოთ ევროპაბეთის სრულად ვერიფიცირებული PIN კოდს სრულად ვერიფიცირებული PIN კოდს რა ეფერაში ჩაწერეთ ან ლუციფერი ან რაც კიდაც ის ჩაწერეთ და ვეთანხმები ჯგუფის წესებს. ამასაც მონიშნავთ და იცემთ გზავნას. როგორც კი ხართ ჯგუფში, ეგრევე დაგერიცხებათ 50 სპინი პრაგმატიკის სლოტში Wild West Golden რავეში 50 სპინი დაგერიცხებათ 20 თეთრიანი. როგორც კი შეხვალთ შეხოთ ჯგუფში ეგრევე დაგერიცხებათ სპინები რა მარტივია ძალიან უნდა ქონდეთ ევროპაბეთი სრულად ვერიფიცირებული და Facebook-ი ისა რეალური რა მარტივია ძალიან ალბათ თქვენიც წარმატებები ნახოთ რამდენი შემოხვდეთ შემდროებით ხო ის რა ქვია ჯგუფის ლინკი იმაში იქნება აღწერაში იქნება რა ამ ვიდეოს ქვემოთ იქნება ან ზემოთ ლინკი და პირდაპირ ლინკზე მას დააწყებით და გადახოთ ეგენი ეგრევე და თუ ლინკზე არ გადადიხართ მაშინ რა ქვია მოძებნეთ stream.room.g და ვсё აბა ხე დროებით მოდი რა 12 სპინი X-ამზე და პლუს კრატერი თუ დადო 2 სპინ სამატებს მგონი აუ ეს კაცები მაგარია ბიჭო ეგრევე გავა კარგად ვარ ითამაში 2 სპინი დავა Samuzda sıkılarlar.
რაო ბიჯო არ იცისო 300 ლარი არ დადო ზიამაგე 600 არ მოხოდა უცე მაგი ბონუსი ბაჩო 900 ლარი იყო და ბონუსი გიქნა მაგი ზემოდა კიდე 900 ლარი 900 და 300 ლარი არ მოხოდა ბაჩო მიდი მიდი ძამია მიდი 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 ძამია ნო პრობლემ ბრო რა ხდება მამაო მამაო რა ხდება დაგლოცე მამაო სავ ჯამში კი იყო 600 აი ესენია ძალიან მაგარი არსოზე რამდენი მახვერწნიაო როდის მამაო ზევსის ბანასი მიიღო და ვაუ ბიჭო რა კიდა ვაუ არა მართალი ხარ რაღაც მხრივ მართალი ხარ გულის სიღრმეში მართალი ხარ ვაიმე ეს არის ძალიან მაგარი. ეგი 600 ლარია, ხო?